თუ გაინტერესებთ რეალური ისტორია სამეფო ტახტის უზურპაციაზე, არასასურველი კანონიერი მემკვიდრის მოცილებაზე და უკანონო მეფეებზე, თანაც ეს ყველაფერი საქართველოს ისტორიაში, მაშინ გირჩევთ, ჩემ ვლოგს უსმინოთ. შუა საუკუნეებში საქართველოში, ისევე როგორც ბევრ ევროპულ ქვეყანაში, მემკვიდრეობის მარტივი წესი იყო გავრცელებული. სამეფო ტახტი გადადიოდა მამიდან უფროს შვილზე, ხოლო შემდეგ ამ უფროსი შვილის უფროს შვილზე და აი ასე შემდეგ მარტივად ყველგვარი დემოკრატიის გარეშე. მომდევნო ვაჟებს მხოლოდ იმ შემთხვევაში ჰქონდათ მემკვიდრეობის უფლება, თუ კი უფროსი ვაჟი მამაზე ადრე გარდაიცვალა. თუ კი მამაზე ადრე გარდაცვლილ უფროს ვაჟს მცირეწლოვანი ვაჟი დარჩებოდა, მაშინ მის სრულწლოვანებამდე სახელმწიფოს რეგენტი მართავდა. რეგენტი შეიძლებოდა ყოფილიყო მისი ნებისმიერი ახლონათესავი, ბიძა, ბაბუისძმა და ასე შემდეგ. დავით აღმაშენებლის ძეს, დემეტრე პირველს, ორი ვაჟი ჰყავდა, უფროსი დავითი და უმცროსი გიორგი. როგორც თამარ მეფის დროინდელი მემატიანე გვამცნობს, დემეტრე ყოფილა მრჩეველი ძისა უმცროსის. მე მგონი ეს მემატიანე პროპაგანდისტული გაზეთის რედაქტორებისაგან მხოლოდ ნაწერის ტირაჟით გამოირჩეოდა. თუმცა თავს ვერ დავდებდა, მგონი ჯობია ისტორიას დავუბრუნდა. თითქოს და ამის გამო დავითი მამაზე განაწყვეტილიც ყოფილა და მის წინააღმდეგ შეთქმულებაშიც მიუღია მონაწილეობა. შეთქმულება დამარცხდა, ხოლო დემეტრემ შვილს აპატია, მხოლოდ მისი თანამოაზრეი დასაჯა. ამ ამბებიდან ბევრი დრო არ გასულა და 1155 წელს დემეტრე პირველი მოულოდნელად ტახტიდან გადადგა, ბერული სამოსი ჩაიცვა და მონასტერში წავიდა, ხოლო მეფობა სწორედ დავითს დაუტოვა. დავითის მეფობა ხანგრძლივი არ აღმოჩნდა, მან მხოლოდ 6 თვე იმება და მოულოდნელად გარდაიცვალა. დემეტრე პირველმა ბერული სამოსი გაიხადა და კვლავ მეფობას დაუბრუნდა. ალბათ ფიქრა სამეფო კარზე შვილიშვილი არ დამეჩაგა. მეფობას დაბრუნებული დემეტრე უკვე მოხუცი იყო და სულ მალე 1156 წელს ისიც გარდაიცვალა. ტახტი კი თავის თამარის ისტორიკოსს თუ დაუჯერებთ საყვარელ ძეს, გიორგის დაუტოვა, ანუ გიორგი მესამეს. შესაბამისად გიორგი მესამე უკანონო დავიდა ტახტზე, ვინაიდან ქართული მემკვიდრეობის წესით ტახტი დავით მეხუთის ძეს დემნას ეკუთვნოდა. დემნა სამეფო კარს გაარიდეს და დიდ ფეოდალს ივანე ორბელს მისცეს აღსაზრდელად. დრო გადიოდა, გიორგი მესამე მეფობდა, შვილებიც ეყოლა, მაგრამ მხოლოდ გოგონები, ვაჟი არ ეყოლა. სრულწლოვანი რომ გახდა, დემნა ბატონიშვილმა რიგ ქართულ დიდებულებთან ერთად გადაწყვიტა თავისი კანონიერი უფლებები განეცხადებინა საქართველოს სამეფო ტახტზე. ამას ეგრეთ წოდებული დემნა ბატონიშვილის ამბოხი მოჰყვა 1167 წელს. აჯანყებამ ძალიან ფართო მასშტაბები მიიღო. გიორგი მესამემ ძლივს შესძლო მისი ჩახშობა. იგი სასტიკად გაუსწორდა შეთქმულთ. თავისი ნებით ჩაბარებულ დემნა ბატონიშვილს მისი ბრძანებით თვალები დასთხარეს და დაასაჭურისეს. დემნა მალევე გარდაიცვალა. თანამედროვე ენით რომ ვთქვათ, თამარის მამა, გიორგი მესამე, საქართველოს ტახტი ხელში ჩაიგდო უზურპაციით, ხოლო მისი კანონიერი მემკვიდრე ისე დღეში ჩაგდო, მხოლოდ მეცო-სოპრანოს სიმღერას თუ შესწრებდა. აჯანყების ჩახშობიდან ცოტა ხანში, 1168 წელს, გიორგი მესამემ თავისი უფროსი ქალიშვილი თამარი მეფედ აკურთხა და თანამოსაყდრედ გამოაცხადა. გიორგი მესამისა და მის შემდეგ თამარის გამეფება ყველას ჩვეულებრივ ისეთ მოვლენად მიაჩნია, რომელიც ისედაც ასე უნდა მომხდარიყო. მითუმეტეს, რომ გიორგი მესამეს და თამარის ძალიან წარმატებულ მეფეებად ითვლებიან, ხოლო თამარ მეფე ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის მიერ წმინდანად აღიარებულა. შევხედოთ ფაქტებს გამადიდებელი შუშით. 1156 წელს საქართველოში მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. მოხდა ტახტის უზურპაცია. ტახტის კანონიერ მემკვიდრეს, დემნა ბატონიშვილს, არ მისცეს საშუალება გამეფებულიყო და უკანონოდ მისი ბიძა გიორგი მესამე გამეფდა. გიორგი, როგორც ჩანს, ისარგებლა დემნა ბატონიშვილის მცირეწლოვნებით და ტახტი დაიკავა. მას წესით დემნას რეგენტად უნდა გამოეცხადებინა თავი,
და მისი სახელით ემართა დემნას სრულწლოვანებამდე. მაგრამ როგორც ვიცით, ეს ასე არ მოხდა. 1167 წელს დემნა ბატონიშვილი და მისი მომხრე დიდებულები კვლავ ცივი გონებით რომ გამსაჯოთ, სავსებით კანონიერად ითხოვდნენ დემნა ბატონიშვილის კუთვნილ ტახტს. იმის განწყობა, რომ დემნა უსამართლოდ იყო დაჩაგრული, საქართველოში მაშინ ბევრს ჰქონდა. ეს თუნდაც იქიდან სჩანს, თუ რაოდენ დიდი მასშტაბი მიიღო აჯანყება. უცნაური ამბავი კი გამოდის. გიორგი მესამე უზურპაციის გზით ტახტზე უკანონოდ დამჯდარი პიროვნებაა და ის და მისი მემკვიდრენი უკანონო მეფეები გამოდიან. ეს ქართული რეალური ისტორია ამტკიცებს მხოლოდ ერთს. საქართველოს მეფეები ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. მაშინდელი დროისთვის დამახასიათებელი ყველა ნიშანთვისებით. თუ ზე ადამიანებზე გვაინტერესებს ისტორიები, კომიქსები ვიკითხოთ. ეს ვლოგი რეალური ისტორიაა. მე ვარ ლაშა გაბელია.